ფეხბურთელ გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმეს 17 ბრალდებული ყავს. ერთკვირიანი საგამოძიებო მოქმედებების შედეგად შინაგან საქმეთა სამინისტრომ საბედისწერო წვეულების დეტალები გაასაჯაროვა. ირკვევა, რომ მცხეთაში აგარაკზე მყოფი მოზარდების ორ ჯგუფს შორის ფიზიკური დაპირისპირების შემდეგ კონფლიქტში მონაწილე ერთი ჯგუფი თბილისში დაბრუნდა. ანგარის სწორების მიზნით ჯგუფური ძალადობა დააორგანიზა და მცხეთაში რამდენიმე ავტომანქანით გაემგზავრა. თბილისის სენაკი ლესელიძის საავტომობილო გზაზე კი ამ ორგანიზებული ჯგუფის წევრები თავს ესხნენ გზაზე მიმავალ მოზარდებს და მათ ფიზიკურად გაუსწორდნენ. ამ დროს გიორგი შაქარაშვილი და მისი თანმხლები პირები ძალადობის თავიდან აცილების მიზნით მდინარე არაგვის მიმართულებით გაიქცნენ. ფეხბურთელის კვალი სწორედ აქედან იკარგება. გამოძიების ვერსიით შაქარაშვილი დევნისგან თავის დაღწევის მიზნით მდინარის კალაპოტის მიმართულებით გაიქცა, ხოლო მისი მეგობარი გუკა ამირხანაშვილი დანაშაულში მხილებულმა პირებმა იპოვეს და თავისუფლება უკანონოდ აღუკვეთეს. დაკავებულებმა ჩაიდინეს ჯგუფური ძალადობის ორგანიზება. ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობა, თავისუფლების უკანონო აღკვეთა, ორი ან მეტი პირის მიმართ ჯგუფური ძალადობა. ნარეკვავის დასახლებაში სტუმრად მყოფი ახალგაზრდების ორ ჯგუფს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა, რაც გადაიზარდა ფიზიკურ ძალადობაში. ფიზიკური დაპირისპირების შემდგომ კონფლიქტში მონაწილე ერთი ჯგუფი დაბრუნდა თბილისში. ანგარის სწორების მიზნით დააორგანიზა ჯგუფური ძალადობა და ავტომანქანებით გაემგზავრნენ მცხეთაში. მოძალადეებმა გააგრძელეს გიორგი შაქარაშვილისა და მისი თანმხლები პირების დევნა, რა დროსაც გიორგი შაქარაშვილი ძალადობისგან თავის დაღწევის მიზნით გაიქცა დინარის კალაპოტის მიმართულებით. ხოლო მისი მეგობარი 2001 წელს დაბადებული გ.ა. ორგანიზებული ჯგუფის წევრებმა იპოვეს და უკანონოდ აღუკვეთეს თავისუფლება. გიორგი შაქარაშვილის ცხედარი 4-დღიანი სამაშველო სამძებრო ღონისძიებების შედეგად აღმოჩენილი იქნა დინარე არაგვის კალაპოტში. გახმაურებული საქმის 17 ფიგურანტს სხვადასხვა დანაშაულს ედავებიან, თუმცა საგამოძიებო უწყება არ გამორიცხავს საქმის კვალიფიკაცია შეიცვალოს და ბრალდება კიდევ დამძიმდეს. მთავარი კითხვა არის თუ არა მოკლული გიორგი შაქარაშვილი კვლავ პასუხგაუცემელია. ვინაიდან სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა დასრულებული არ არის და ჯერჯერობით უცნობია გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების მიზეზი, გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები ყველა შესაძლო ვერსიაზე. გარდაცვალების უშუალო მიზეზის დადგენის შემდგომ შესაძლოა საქმის კვალიფიკაცია შეიცვალოს და დამძიმდეს ბრალდება. ჩვენ კვლავ აქტიურად თანამშრომლობთ გარდაცვლილის ოჯახთან და გამოძიების მიმდინარეობისა და შედეგების შესახებ ინტენსიურად ვაწვდით ინფორმაციას მასთან. გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმეზე დაკავებულებს შორის ძიუდოში ჭაბუკთა შორის ევროპის ჩემპიონი გიგა ტატიაშვილია. დაკავებულებს შორისაა ვიტ-ჯორჯიას 19 წლის ფეხბურთელი ირაკლი წაქაძეც. ბრალდებულთა შორის არიან მორაგბეები არჩილ გაგნიძე და ვასილ მახარაძე, რომლებიც დაპირისპირების ღამეს ტოიოტას მარკის ავტომობილით გადაადგილდებოდნენ. ადვოკატის მტკიცებით, როდესაც მორაგბეები აგარაკზე მივიდნენ, კონფლიქტი უკვე მომხდარი იყო და მისი დაცვის ქვეშ მყოფები მასში არ მონაწილეობდნენ. სადააკავეს ამ ინფორმაციას არ ვფლობთ, ვიცით რომ დაკავებულები არიან. განჩინებას არ გავცნობ, თუმცა ვიცით რომ სავარაუდოდ არიან სასამართლო განჩინების საფუძველზე დაკავებულები. დაკავებულთა შორისაა დაბადების დღის წვეულების ერთ-ერთი მონაწილე თენგო ბარბაქაძე. ადვოკატის ცნობით მისი დაცვის ქვეშ მყოფი რამდენიმე პირთან ერთად კონფლიქტის შემდეგ თბილისში წამოვიდა, თუმცა გარკვეული დროის შემდეგ მეგობრების წასაყვანად უკან დაბრუნდა. სწორედ ამ დროს მოხდა ინციდენტი ხიდთან. იურისტი ადასტურებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი ფიზიკურ დაპირისპირებაში მონაწილეობდა, თუმცა იქ გიორგი შაქარაშვილი არ ფიგურირებდა. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი მონაწილეობდა როგორც აგარაკის ინციდენტში, ოღონდ იქ იყო როგორც მსხვერპლი, ან მის მიმართ განხორციელდა ძალადობა. მისი სიტყვებიდან გამომდინარე, ქეჩოში მოკიდეს ათრიეს მას დაზიანება ფეხზე და ხელზე, ათრიეს მიწაზე და შემდგომ მან და მისმა მეგობრებმა განარიდეს იქაურობას თავი. წამოვიდნენ თბილისში, მის მეგობრებს მძიმე დაზიანებები ჰქონდა, ანუ თავის არეში, რომელსაც შემდგომ ამბულატორიულ მკურნალობა დაჭირდა, როგორც ჩემთვის არის ცნობილი. უკვე თბილისში რო ჩამოვიდნენ, აღმოჩნდა რომ მათი ორი მეგობარი იქ იყო დარჩენილი და მოსთხოვეს რომ თხოვეს უბრალოდ რომ დაბრუნდით, რომ ჩვენაც წავგვანოთ, ვინაიდან ჩვენს მიმართ ხორციელდება ძალადობა. ესენი დაბრუნდნენ უკან. და ზუსტად მან მოხდა ხიდის ეპიზოდი, რომ დაინახეს ეს მოძალადეები უკვე ხიდთან, გააჭერეს ავტომობილი და მოხდა ფიზიკური დაპირისპირება ახალგაზრდებს შორის. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი დაკავებულია დილის 8 საათზე, მას ჩემი ინფორმაციით, როგორც
დამკავებელ პირთან ჩემი სატელეფონო საუბრისას მან დამიდასტურა ედავებიან 126 მუხლით, სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლით შესაძლო დანაშაულის ჩადენას, ეს არის ძალადობა. იმ კონკრეტულ დღეს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი ფიზიკურად არ იმყოფებოდა იმ ტერიტორიაზე, სადაც ფაქტი მოხდა, ეს ძალიან სამწუხარო ფაქტი. ის უკვე რამდენიმე საათით ადრე იყო გადასული ლისის ტერიტორიაზე. ფეხბურთელ გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებულებს შორის არიან არასრულწლოვნებიც. ერთ-ერთი ადვოკატი ამტკიცებს, რომ არასრულწლოვანი ჩხუბის არც ერთ ეპიზოდში არ მონაწილეობდა. უფრო მეტიც, ადვოკატი საგამოძიებო უწყებას მძიმე ბრალდებას უყენებს. გიორგი გელხაურის თქმით, მცხეთის რაიონულ განყოფილებაში გამოკითხვისას არასრულწლოვანზე ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლა განხორციელდა. ამ ინფორმაციას საეჭვო უწოდეს დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში, თუმცა თქვეს, რომ ფაქტს შეისწავლიან. ჩვენების მიცემის დროს მასზე განხორციელდა ზეწოლა, მასზე განხორციელდა ფიზიკური პოლიციელების მხრიდან და პოლიციის თანამშრომლების მხრიდან. როგორც მოგეხსენებათ, იგი დაკითხული არის, იგი არის არასრულწლოვანი და იგი გამოკითხული არის მშობელთან ერთად, თუმცა ამ გამოკითხვას არ ესწრებოდა ადვოკატი და არ ესწრებოდა დამცველი. აქედან გამომდინარე, იგი საუბრობს ზეწოლაზეც პოლიციელების მხრიდან. მას, როგორც თვითონ იძახის, მას რა მოხდა თავში და მას მოხდა ზურგში. თავს არ ცნობს არანაირ ქმედებაში დამნაშავედ. მას ედავებიან მონაწილეობას და ასევე ორგანიზებას. რა თქმა უნდა, ეს არის აბსურდი. ეჭვსაჩენს აღნიშნული განცხადება იმ კუთხით, რომ თუ საგამოძიებო მოქმედების მიმდინარეობისას და მას შემდგომ განხორციელდა რაიმე სახის იძულება ან ძალადობა, რატომ არ გაკეთდა მსგავსი განცხადება საგამოძიებო მოქმედებების დასრულების შემდგომ და ეს განცხადება გაკეთდა მას შემდგომ, რაც მოხდა ამ ადამიანის დაკავება. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს განცხადება რა თქმა უნდა შესწავლას საჭიროებს და უნდა მოხდეს ამ ფაქტების და გარემოებების შესწავლა. თუ დადასტურდება რაიმე სახის გადაცდომა ან იძულების ფაქტი სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, ცალსახად ამ ქმედებას მიეცემა შესაბამის შეფასება. გიორგი შაქარაშვილის გაუჩინარების შესახებ პოლიცია სპორტსმენის ოჯახმა 19 ივნისს დაახლოებით 11 საათზე აცნობა. სამაშველო სამსახურმა შეტყობინების მიღებისთანავე სამძებრო სამუშაოები დაიწყო. დაკარგული 19 წლის ფეხბურთელი 4 დღიანი ძებნის შემდეგ მაშველებმა მდინარე არაგვში იპოვეს. ახალგაზრდა ბიჭისკვალი სწორედ არაგვის მიმდებარე ტერიტორიაზე იკარგებოდა. იქვე ნახეს მისი კუთვნილი ნივთებიც.